ციფრული სოციოლოგია. Რა გამოწვევები ჩნდება ადამიანისთვის, როცა მისი სამოქმედო არეალი ინტერნეტია. ალგორითმების მართვის შესახებ საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი თეონა ბაღდავაძე გვიყვება. გამოცდილების გაზიარება ნარატივით. დაბრუნდა ლონდონიდან, ედინბურგიდან და პირდაპირ ნარატივისთვის მოემზადა. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ნარატივისთვის ცხადია გამოსადეგი, რაც მთავარია ამბის თხრობისთვის, მორიგი მამოტივირებელი ნარატივი. მასთან ერთად თეონა ბაღდავაძე სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი მორიგად. მორიგად იმ მნიშვნელოვანი ენერგიით, იმ მნიშვნელოვანი შედეგით, რომელიც ყოველთვის დაგვაქვს ხოლმე ნარატივისთვის. რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს უკვე ახალ სტუდიაში ნარატივისთვის და ამბის თხრობისთვის? დავიწყებ იქიდან, რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და დიდი მადლობა იმ მოტივაციისთვის, რაც ყველა სამწუხაროდ ძალიან გვაკლია და შენ შეგიძლია ეს აფრქვიო და ამას ჭირდება ძალიან დიდი ძალის ხმევა, მაგრამ ეს ჩემთვის არის მოტივაცია. ეს ზუსტად ამის თქმა მინდა, რომ ეს მოტივაცია ბრუნავს და აუცილებლად გვიბრუნდება იმ ენერგიის სახით, რომელსაც გავცემთ. Да, ძალიან კომფორტულია თქვენთან, როგორც ყოველთვის. პირველ რიგში იმ ადამიანების წყალობით, ვინც ჩვენთან ერთად არიან, აკეთებ ამ გადაცემას იღებ და იმ ადამიანების წყალობით, ვინც ფორბსის ყდაზე იყო, რომლებიც ემოციაში ბევრი დაგახვედრა. ასევე დიდი მოტივაცია მის, რომ უფრო მეტი ვიმუშაოთ. ერთ ყდაზე შენ შეგნიშნეთ და აქვე იქნება სადმე შეგვიძლია დავთვალიერო. კონდა პატივი და ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე დიდ მიღწევათ მიმაჩნია და ყოველთვის ფიქრობ, რომ რაღაც რო არ გამომდის, მახსენდება ყდა და მე ვხვდები, რომ ყველაფერი უნდა გამოგივიდეს, სხვა გზა არ არის. რა არის ის სამოტივაციო ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ეუბნები? საკუთარ თავს ეუბნები, რომ განსაკუთრებული სირთულეები როცა ხდება, ეს რომ მარტივი იყოს, ამას ხო ყველა შეძლებდა და ეგრევე მინდება, რომ უკეთესი გავხდე, ვიდრე ვიყავი წინა დღეს. და ეს მრავალ ეტაპზე გამოგდის და ჩვენ ამის აღმწერელები. დიდი მადლობა. დიდი აღმწერელები ვართ. საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში არიყავი საქართველოში. კი ბატონო. მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღება. რა პროდუქტები შექმენი ლონდონში და დავიწყებ იქიდან, როგორ აღმოჩნდი ედინბურგში. ბრიტანეთის საელჩოს აქვს საოცარი პროგრამა, ეს არის ჩივნინგი, რომელიც ეხმარება იმ ადამიანებს, ვინც უკვე კარიერულად რაღაცას მიაღწია და უნდა რომ შემდეგ ეტაპზე გადავიდეს, სწავლის და განვითარების მიმართულებით. ესე იგი ლიდერებს, იმ მომავალ ან არსებულ ლიდერებს, რომელსაც შეუძლიათ რომ შეცვალონ გარემო მათ ირგვლივ და მერგო პატივი, რომ იმ 600 აპლიკანტ შორის 5-ელში, 6-ელში აღმოჩნდი მეც და ედინბურგის უნივერსიტეტიდან მივიღე მოწვევა და ვისწავლე ძალიან საინტერესო მიმართულება ციფრული სოციოლოგია. პირველ რიგში ეს იყო ძალიან დიდი მიღწევა ჩემთვის, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობა ცხადია ყველას არ ეძლევა. აი, რა სირთულეებთანაა დაკავშირებული საინტერესო პროგრამაში მონაწილეობა? პროგრამა არის საკმაოდ მომთხოვნი, ეს არის ბრიტანული კლასიკური სტილის კითხვა-პასუხი, სადაც შენ არ გაქვს საშუალება რომ დააყენო ბოლი, ესე ვთქვა. ანუ ეს არის პროგრამა იმ ადამიანებისთვის, ვინც უკვე იცის, რას მიაღწია ცხოვრებაში, ვისაც შეუძლია ზუსტად ეს ნარატივი განავითაროს და ვინც იცის, რა უნდა, რომ შემდეგ ეტაპზე აბზე მიიღოს ამ ცხოვრებისგან და რა უნდა რომ გასცეს არამხოლოდ საკუთარი თავისთვის, არამედ იმ გარემოსთვის და იმ ქვეყნისთვის, სადაც აუცილებლად უნდა დაბრუნდეს. რა მიიღე პროგრამისგან და ჩამოიტანე საქართველოში? ფიქრობ, რომ ბევრი რამ გადავანებო თავი პიროვნულ ზრდას და განვითარებას და იმას, რომ თურმე შესაძლებელია სტუდენტობაში დაბრუნება და ეს არც ისეთი რთულია. და ეს ძალიან სასიამოვნოა. სასიამოვნო ზოგჯერ რთული, მაგრამ მაინც საბოლოოდ სასიამოვნოა. პროგრამა არის ძალიან საინტერესო და ეხება იმ ციფრულ გამოწვევებს და ადამიანების გაციფრულებას. პირდაპირ შემიძლია არ შემეშინდეს ამ სიტყვის, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი წარმოვადგენთ გარკვეულწილ ციფრულ ვალუტას, ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული დატას ნაწილი. ნებისმიერ ჩვენგანი, თუნდაც ის რომ ამ გადაცემას ვინმე ნახავს Facebook-ზე და აშეარებს, დაკლიკავს ან ცუდ ან კარგ კომენტარს გააკეთებს, ესეც არის უკვე იმ ციფრული ფასეულობების ნაწილი, რომელსაც ჩვენთან ვატარებთ. ამის გადააზრება არის საკმაოდ საშიში, იმიტომ რომ ხვდები რომ შენ შენ თავს საერთოდ აღარ ეკუთვნი. შენ იდენტობა, რაც აქამდე არსებობდა, ხო, ჩვენ ვიცოდით სქესი, რომელიც ახლა უკვე ძალიან ფლუიდური გახდა, ვიცოდით ჩვენი წარმომავლობა, ჩვენი ღირებულებები აბსოლუტურად იცვლება და აბსოლუტურად სხვადასხვა ციფრულ პლატფორმაში სხვადასხვანაირად ტრანსფორმირდება. ეს შეიძლება ერთის მხრივ ფილოსოფიურ მსჯელობად მოგეჩვენოთ, მაგრამ როდესაც ხვდები რომ შენ ხარ განსხვავებული ადამიანი და განსხვავებული ღირებულება,
ჩვეულებრივების მატარებელი, მაგალითად ინსტაგრამზე, მაგალითად TikTok-ზე, Facebook-ზე და Twitter-ზე, მე ხვდები, რომ ეს არც ისეთი შორეული ან უცხო პერსპექტივაა, როგორც ჩვენ შეიძლება წარმოგვედგინა, თუნდაც ხუთი წელი. საშიშე ჯერსო ახსენე, რა ბენეფიტებზე შეიძლება გამახვილდეს საკურატყება, საინტერესო დადებითი მხარეებია. ცხადია, ცხოვრების გაციფრულებამ ძალიან ბევრი კარგი რამ მოიტანა ადამიანებისთვის. პირველ რიგში გაქრა საზღვრების შეგრძნება, იმიტომ რომ ჩემი თუნდაც ერთ-ერთი პროექტი, რომელიც მუშაობს ამერიკული კომპანიისთვის და საქართველოსში მყავს თანამშრომლები, რომლებიც საერთოდ თვალით არ მინახავს და თავის სახლში კომფორტულად რაღაც არა თბილისში ცხოვრობენ და მუშაობენ, ეს უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი ტალანტი, დრო, ენერგია, ემოცია საზღვრების გარეთ გავყიდოთ. მეორე მხრივ ეს არის ძალიან დიდი ზეწოლა, ზემოქმედება ადამიანის ბუნებაზე, რომელიც შეიძლება საერთოდ არ იყოს ესეთი ციფრული გამოწვევებისთვის მზად და ჩვენ თუ ადრე შეგვეძლო თუნდაც რომ გაცილებით მეტი ყურადღება დაგვეთმოს საკითხებისთვის, დღეს ეს დიდი გამოწვევაა. იმიტომ რომ ელემენტარულად ჩვენი ყურადღების დოზა შემცირდა და ეს გვაძლევს იმ საფრთხეს, რომ მივიღოთ არასწორი ზედაპირული დასკვნები და ეს ძალიან კარგად აისახა თუნდაც ანტივაქსერულ კამპანიებში, რომლებიც არსებობს, ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილებას იღებენ არა იმის მიხედვით, რა არის მართალი, არამედ იმის მიხედვით, რისიც სჯერა. და რაც უფრო სჯერათ რაღაცა არასწორი, აბსურდული მიმართულებით, მით უფრო რთულია მათი გადარწმუნება. ისევ და ისევ ნეგატიურ მხარეზე გადავედი, მაგრამ აი თავარ გამოწვევებზე გავამახვილოთ ყურადღება, სწორედ ეს ნეგატივები აღმოფხვრათ და შემდეგ უკვე დადებითზეც გადავედი. თავარი გამოწვევა, რაც არსებობს, საიდანაც დავიწყოთ, რომ ჩვენ არ ვიცით, ვინ გმართავს. ჩვენ ვართ ალგორითმების მიერ მართული სუბიექტები, ეგრეთ წოდებული ალგორითმ გავერნენსი, რომელიც ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არის ანგარიშვალდებული თქვენს მიმართ. თქვენ იცით Facebook-ი რისი მიხედვით წყვეტს, რა რეკლამა უნდა ნახოთ, ან რას უნდა დააკლიკოთ, ან როდესაც რაღაცას დააკლიკავთ, შემდეგ რა გამოჩნდება თქვენ ნიუსფიდზე და რა გავლენას მოახდენს. სავარაუდოდ არ იცით. არც მე არ ვიცი და თუნდაც იმ კვლევარებმა, ვინც ამას სწავლობენ, მათაც არ იციან, იმიტომ რომ ეს არის კერძო კომპანია, ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც აქვს თავის წესი და მთავარი მისი წესი არის, რომ მოიზიდოს მაქსიმალურად თქვენი დრო და ენერგია. თქვენ იცით, რომ ძალიან მარტივი იქნება თუნდაც სოციალური ქსელების, მაგალითად Facebook-ისთვის, fake account-ების და ტროლების დაბლოკვას. თუ ჩვენ ბანკში გვაქვს მხოლოდ ერთი იდენტიფიცირებული account-ი, რატო არ შეუძლია Facebook-ს გააკეთოს იგივე? ამას ის ფუთავს, როგორც ადამიანის უფლებებს და როგორც ჩემს უფლებას, რომ მე ღიად გამოვხატო ჩემი სათქმელი, მაგრამ რეალურად ეს ნიშნავს, რომ მას გაუმეოთხედება იმ ადამიანების რიცხვი, ვინც სოციალურ ქსელებს მოიხმარს და შესაბამისად მისი კაპიტალის ღირებულება მოიკლებს. ამიტომ ჩვენ ვართ ორ მაგ თამაში. ერთი მხრივ არის დიდი კომპანიები, რომლებიც ცდილობენ ჩვენით მანიპულირებას და მეორე მხრივ ვართ ჩვენ, რომლებსაც ამის გარშე ცხოვრება უბრალოდ არ შეგვიძლია. ჩვენ ეს მხოლოდ სასარგებლოდ უნდა გამოვიყენოთ. ვეცადოთ, პირველ რიგში უნდა გამოვიყენოთ გააზრებულად და ვეცადოთ, რომ ვიცოდეთ, რასთან გვაქვს საქმე, რომ ნებისმიერი ჩვენი ქმედება იწვევს უკუქმედებას, ეს არ არის მხოლოდ ფიზიკის კანონი, ეს სოციალურ ქსელებში უფრო კარგად გამოჩნდა, რომ ნებისმიერი ჩვენი კლიკის, ლაიქის თუ ჩართულობის უკან დგას აბსოლუტურად გართულებული, კიდევ უფრო და უფრო გართულებული ალგორითმი, რომელიც უფრო და უფრო კრავს ჩვენ ეგრეთ წოდებულ ბაბლში. ეს უყვართ ხოლმე თბილისში ამაზე ეგრეთ წოდებულ ბაბლებზე საუბარი, მაგრამ ეგ არ არის მხოლოდ ჩვენი პრობლემა. რატო გადავეკიდე Facebook-ს და რატომ არ გადავდივარ სხვა სოციალურ ქსელებზე? რატო? იმიტომ რომ ქართული კონტექსტისთვის არის აქტუალური და ჩემი დისერტაციის თემაც იყო სოციალურ ქსელებში ზუსტად ტროლების და ბოტების არსებობა, არა იმ ხრივ, რომ თქვათ რაღაც fake ინფორმაციას დაბლოკავს Facebook-ი, არამედ ყველაზე საინტერესო არის კომენტარების სექცია, ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ ადამიანების დიდი ნაწილი უკვე იმდენად ვერკვევით ჩემი ჩათვლით ინფორმაციაში, ვკითხულობთ კომენტარებს და ის კომენტარი, რომელიც ჩემთვის ახლოა, ის არის ჩემთვის ვალიდური. ძალიან მენიშნა და რაღაც ამაყი ვიყავი, რომ როდესაც დავიწყე ამ თემაზე მუშაობა და ჩემს პროფესორებსაც ძალიან მოეწონათ ეს საკითხი, ზუსტად ევროპაში დაიწყო განხილვა, რამდენად კომენტარების დაბლოკვის უფლება აქვს Facebook-ს თვითონ ჩემი როგორც მომხმარებლის ჩართულობის გარშე. ცხადია, მე შემიძლია დავარეპორტო რამდენიმე კომენტარი და აღარ ვნახო, მაგრამ ეს პრობლემას არ აღმოფხვრის. ჩვენ ვართ ესე ვთქვათ ვირტუალური ომის პირობებში, აბსოლუტურად
აბსოლუტურად შეიარაღების გარეშე, ლაიკი და კომენტი არ არის ჩვენი შეიარაღება, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვისთვისაც რაღაცა საკითხი არის გაცილებით უფრო პრინციპული, მაგალითად ანტივაქსერები გამორჩევიან გაცილებით მეტი აგრესიულობით, ვიდრე ის ადამიანები, თქვენ მაგალითად დარწმუნებული ვარ, რომ არ შეხვალთ ისეთ ადამიანებთან დისკუსიაში, ვისთანაც ხვდებით, რომ აზრი არ აქვს საუბარს. აი ეს ყველაფერი ცხადია და ეს ჩვენი შინაგანი კულტურა არ გვაძლევს უფლებას, რომ რაღაცას გვარს გადავიდეთ და ბოტს, ტროლს ეს არ აქვს, იმიტომ რომ ის არ აიდენტიფიცირებს საკუთარ თავთან და მას აქვს კონკრეტული ეგრეთ წოდებული აჯენდა. აი ეს ყველა საკითხი მე ძალიან მოკლედ მინდა, მაგრამ არ გამომდის მიმოვიხილო ყველაზე აქტუალური თემა, რაც საქართველოსთვის არსებობს. ძალიან საინტერესოა სწორედ პოზიცია საქართველოსი ამ კითხვით და მთავარი გამოწვევა. კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ საკმაოდ სპეციფიურია როგორც ბაზარი, როდესაც მე ჩემს ლექტორებთან საუბრობდი, ჩვენთან არ არსებობს მაგალითად ძალიან დაბალი რაოდენობის მოხარებელი ყავს Twitter-ს. არა და Twitter-ი უნდა იყოს წესით ის პლატფორმა, სადაც ინტელექტუალ ორი დისკუსიები მიდის, სადაც თქვა თქვენაირ ადამიანებს ეთანხმებიან, არ ეთანხმებიან, რაღაცა წყაროს მიუთითებენ, არა. ჩვენთვის აღმოჩნდა Facebook-ი ძალიან კომფორტული გზა, რაღაც ერთ ქვაბში მოხარშეთ ყველაფერი და ყველანაირ ინფორმაციას პირად, საჯაროს, ეგრეთ წოდებულ აჯენდა სეტინგი იქნება თუ ჩვენს მიერ ვირტუალური საკუთარი მეობის შექმნა, სადაც ქართული სიტყვა და უხდება ვირტუალური მეობა. ჩვენებში კი ბატონო. ქართველობა ვირტუალური მეობა შეიქმნა. კი, მე მგონია რომ ძალიან ქართული სიტყვა არის, შევქმნით სოციალურ ქსელში Facebook-ში და გადავზილეთ ყველაფერი ერთმანეთში, როდესაც ვთქვათ უცხოეთში ადამიანების დიდი ნაწილი, მე ხა იქ ჩემ თანამშრომლებს, უფრო სწორედ კოლეგებსაც რომ ვესაუბრებოდი, ძალიან კარგად მიჯნავს პირად სივრცეს, საზოგადოებრივი სივრცისგან და ცდილობენ რომ იყვნენ აბსოლუტურად აბსტრაგირებული ისეთი რაღაცებისგან, რაც ჩვენთვის ყოველდღიურობის ნაწილია. Facebook-ს ერთი მინუსი აქვს, ბერდება. გადახალისება ჭირდება. იცი რა არის, ჩვენ ვბერდებით. შენ კი არ გეთქვა, მაგრამ ცხადია, მაგას ვცდილობთ, მადლობთ, მადლობთ, მაგრამ ჩემი შვილისთვის Facebook-ი არის დიდების გასართობი. ანუ ამ თაობას, რომელიც არის ჩვენი იმედი, რომ გაცილებით უფრო უკეთეს ქვეყანას და უფრო კრიტიკულები იქნებიან იმ ინფორმაციის მიმართ, რომელსაც ჩვენ გვაჭმევებ ბრჭყალებში, არა აქვს ეს აუცილებლობა, რომ იყოს Facebook-ზე. მათთვის საკომუნიკაციო არხი კიდე უფრო საშიში არის TikTok-ი და Instagram-ი. შესაბამისად ეს ჩვენი ბაბლი, რომელიც ალბათ შედგება რაღაცა 22 წლიდან, სადღაც ალბათ 50 წლამდე ადამიანებისთვის, რაღაცნაირად ამ Facebook-ს ესე ატარებს ხელით და ცდილობს, რომ დისკუსია შექმნას აქ. თუმცა რამდენად ეს დისკუსია რეალურად ასახავს საზოგადოებრივ გამოწვევებს, ეს მეორე ნაწილია და ზუსტად ის, რომ ჩვენ შეიძლება 100 კაცი გვეთანხმებოდეს და გვიხარია, რომ აი ჩემი მეგობრებიდან თქვათ 200 ადამიანი მემეთანხმება, შეიძლება გვაძლევს იმის შეგრძნებას, რომ ჩვენ რაღაც Facebook-ის კონსულზე ვართ, ერთმანეთს უკრავთ ტარს, გვიყვარს ერთმანეთი და ჩვენს ირგვლივ აბსოლუტურად სხვა რეალობა. ანტივაქსერულმა კამპანიამ ზუსტად ციფრებში დაგვანახა ეს ყველაფერი, რომ მე კი ძალიან მომწონს შენთან საუბარი და შეიძლება ვიღაცამ ჩემო მეგობარმა შემეკოს, რომ უი შენ რა კარგი რაღაცები გისწავლია შოტლანდიაში. თუმცა ეს არის პატარა კონსული და ირგვლივ არიან ადამიანები, რომლებიც ზუსტად იმ არჩევნების მეშვეობით წყვეტენ, გადაწყვეტილებას იღებენ ჩვენ ცხოვრებასთან დაკავშირებით. ანუ ეს რაღაც Facebook-ზე თვითკმაყოფილება და გულის ფხანა შეიძლება აბსოლუტურად ნეგატიური შედეგის მომტანი იყოს. ყველა ეს საკითხი არის ძალიან აქტუალური ქართულ რეალობასთან. და რამდენი საინტერესო ეპითეტი შეუსაბამე ქართულ რეალობას, ძალიან მახარებს ეს კრეატიული მიმართულებაც, ის გამოცდილება, რომელიც მსუყეთ შეიძლება ნამდვილად ასია გისმენს ამოვნებით. დიდი მადლობა. საკითხებს ეხები. როგორ უნდა გამოიყენო საქართველოსში? უნდა გამოვიყენო პირველ რიგში საკუთარი ფილტრების გადასახალისებლად და იმის სათქმელად, რომ ყველაფერი არც ისე კარგად არის, როგორც ჩვენ გონია, მაგრამ არც ისე ცუდად, როგორც ეს ხვებს უნდათ რომ იყოს. და მაქვს რამდენიმე პროექტი, რომელსაც ვახორციელებ ჩემს მეგობრებთან ერთად. ზუსტად ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გამონათქვამი არის ნეიროლინგვისტური პროგრამირების მიმართულებით, რომ რუკა არ არის ტერიტორია. ანუ რიჩარდ ბანდლერი არის NLP-ს ერთ-ერთი დამფუძნებელი და მას უყვარს ამ ფრაზის გამოყენება. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ საქართველოს მასშტაბიდან თუ არ გამოვიყენებთ
მოვედით ამ ლოკალურობიდან, შეგვჭამს ერთმანეთის ერთმანეთისთვის რაღაცაების მტკიცებულება და ხვდებით, რომ სოფლიო გაცილებით მეტ შესაძლებლობას იძლევა. ამიტომ მე ჩემ თავს დაუსვი ესეთი მიზანი, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე დღეს ვემსახურები მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციებს დიდი პატივისცემის მიუხედავად ქართული კომპანიების მიმართ, მაგრამ ვთვლი, რომ მათი ენა უფრო კარგად მესმის და ისინი უფრო კარგად ხვდებიან ჩემნაირი ადამიანი, რა შეიძლება გამოიყენონ. პირიქით მაქვს ამბიცია, რომ ქართული ინტელექტის ექსპორტი მოვახდინო საერთაშორისო ბაზარზე. ცხადია, ჩემ თავზე არ არის საუბარი, აქ არის საუბარი, რომ შევკრა ისეთი გუნდები, რომლებსაც შეეძლებათ, რომ კონკურენტული იყოს მსოფლიო, იყვნენ მსოფლიო ბაზარზე და ისეთი სერვისები და ისეთი მომსახურებები შექმნა, რომელსაც ექნება ვალიდურობა მსოფლიო ბაზარზე. ეს ჩემთვის დიდი გამოწვევა და დიდი სოციალური პასუხისმგებლობა იქნება. რა ეტაპზეა ეს გეგმა? უკვე სრულდება, უკვე დავიწყეთ და არ არის მარტივი, მოერგო მსოფლიო გამოწვევებს. მით უმეტეს მე ვსაუბრობ ეგრეთ წოდებულ პლატფორმ ეკონომიკის მიმართულებაზე, რომელიც ჩემ მეგობრებთან ერთად დავიწყეთ და ამ ტიპის კომპანიები თქვენ იცით. არ დავასახელებ ჩემი საყვარელი დამკვეთია, რომელიც კურიერების ესე ვთქვათ პარტნიორი ორგანიზაცია. ბევრი ესეთი რაღაც შეიძლება გაკეთდეს და ჩემმა მეგობარმა შემომთავაზა მსგავსი ტიპის პროცესებში ჩართვა და ძალიან ავჟიტირდი, იმიტომ რომ მივხვდი, რომ არის დღეს იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოში საინტერესო ინტელექტუალური პროდუქტის შექმნა, ოღონ უნდა შექმნა ის მსოფლიო სტანდარტის გათვალისწინებით და იყო რაღაცის ნაწილი. ან არის მეორე ვარიანტი, რომ ყველასთვის საყვარელო აკეში ჩამოჭდე და იდგა წინ ესპრესო, ფინჯანი ყავა, თურქული ახლა გახდა ესპრესო, გამოლანძღო ყველა შენს სირგულებს და გჯეროდეს, რომ შენ ცხოვრობ სამყაროს ცენტრში, რაც რთული, რომ ყველაზე დიდი დაღუპვაა. ეს ძალიან ხშირი მეთოდია სხვადასხვა ვარიანტში გამოყენების და სხვადასხვა კომუნიკაციებში. სამწუხაროდ ცხადია, ყველას ესმის, რომ ეს სამწუხარო რეალობა, თუმცა მაინც არის. მომავლის პროფესიებზე გავამახვილოთ ყურადღება საერთაშორისო გამოცდილებით და მნიშვნელოვანი მიგნებებით, რომელსაც ახლა თქვენ საკუთარ საქმიანობაში ახორციელებ. ძალიან მახარებს ის მიზანი, რომელსაც ახლა გაამახვილე ყურადღება და რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ მომდევნო ნარატივში. აუცილებლად შემდეგ გადაცემაში უკვე კონკრეტული ციფრებით დაგიბრუნებ. რადგან უკვე სრულდება პროექტის მობილიზება, დასაქმება და მომავლის პროფესიები. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი შიში, რაც ალგორითმის მართველობამ გამოიწვია, მოიტანა ადამიანებში და ეს ხშირად ადარებენ ამას პირველი ინდუსტრიალიზაციის პროცესს, როდესაც მანქანებმა ჩაანაცვლეს ადამიანები, მაგრამ ეს გაცილებით უფრო რთული პროცესია, იმიტომ რომ მანქანას გამორთავ. ალგორითმი არის საკუთარ თავზე მომუშავე, ანუ ალგორითმი არის სუპერ ადამიანი. მანქანა არ არის ხო სუპერ ადამიანი, მას არ აქვს ემოციის, ამოცნობის უფლება. ანუ მე ვგულისხმობ თქვათ აი ავტომობილების აწყობა რო დაიწყო, თქვათ სანამ ხელით ხდება და მერე ალგორითმი საკუთარ თავზე მუშაობს, გაკვირდება, აჰა, შენ ესე იგი ამას ესე აკეთებ, მე შენზე უკეთ გავაკეთებ. და ის არის მუდმივად განახლებადი რესურსი, რომელიც ადამიანებს უბრალოდ არ აქვთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ცხოვრების სიცოცხლის ხანგრძლივობა, ჩვენი ემოციური ჩართულობა, ჩვენი გარემოებები და ალგორითმს საერთოდ არ აინტერესებს, ცუდად გამოიყურებ თუ კარგად, თუ მისმა შულმა ცუდი ნიშანი მიიღო თუ არა, მან იცი ზუსტად რა უნდა გააკეთოს. ალგორითმთან ადამიანის ბრძოლა წარმოუდგენელია, ჩვენ აუცილებლად დავმარცხდებით ამ ბრძოლაში, უნდა ვისწავლოთ ამ ყოველთვის სწორად გამოყენება. მომავლის პროფესიებზე, როდესაც არის საუბარი, ხშირ შემთხვევაში საკმაოდ პესიმისტური, მაგრამ რეალისტური პროგნოზებიც კეთდება, რომ ბევრი ისეთი პროფესია, თუნდაც მაგალითად კოპირაიტერის, ადამიანის, რომელიც წერს ტექსტებს და ჟურნალისტის, რომელიც აკეთებს სიახლეებს, უფრო სწორედ ანალიტიკას უკეთებს სიახლეებს და თქვა კომუნიკაციის სპეციალისტის ჩემ თავზეც ვიტყვით, რომელიც არის, რომელიც წერს პრეს რელიზებს, გაქრება ძალიან მალე. ცხადია, ესეც იქნება. დარჩებიან ადამიანები ინდივიდუალურობის შეგრძნებით. თქვენ მოგინდებათ, რომ საქმე გაგიკეთოს ადამიანმა, რომელსაც აქვს რაღაცა ინდივიდუალური ნდობის ფაქტორი. ცხადია, ესეა. ერთადერთი ღირებულება, რა თქმა უნდა, რაც ისევ და ისევ დარჩება, ეს არის რეპუტაცია, თქვენი პირადი რეპუტაცია და უნარი, რომ არ იყოთ რეტროგრადი, აი ჩემ დროს ესე იყო და ეხლა ესე არ არის, მომისმენია კომუნიკაციის ბევრი სპეციალისტისგანაც, არა მხოლოდ საქართველოში, ამერიკის პიარ ასოციაციის წევრი ვარ და ეგრეთ წოდებული დინოზავრები კარგი გაგებით, ადამიანები, რომლებმაც შექმნეს ეპოქები კომუნიკაციაში და რომლებიც მიჩვეულები არიან სხვადასხვა ტიპის ურთიერთობას, აი დღეს ესე არ არის, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ჩვენ უნდა ვისწავლოთ
რა არის დღეს აქტუალური. პირველ რიგში ცხადია, ეს არის ტექნიკური უნარები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ადამიანური უნარები, იმიტომ რომ ჯერჯერობით ერთადერთი რამ, რასაც ალგორითმი ვერ სწავლობს, ეს არის ემპათია. აი, ემპათიასაც ვისწავლებს, მე უკვე აღარ ვიცი რა გვეშველება. მე არ ვიცი რა გვეშველება, მაგრამ აუცილებლად დაგვებადება ახალი აზრის დარწმუნებული ვარ. დაიბადება ახალი მიმართულებებით. მე ძალიან მახარებს სწორედ თქვენს მიერ არჩეული მიმართულებები, თეონა მახარებს ის თითოეული გადადგმული ნაბიჯი, რომელსაც განმავლობაში პრინციპში ვაკურდებით და მახარებს ის შედეგი, რომელიც ჩამოიტანეთ. ამ შემთხვევაში ლონდონიდან და განვითარება, რომელსაც ახლა გავამახვილეთ ყურადღება. ეს არის ყველაფერი საჭირო იმისთვის, რომ განვითარდეთ, იმისთვის, რომ საქართველოში ჩამოიტანეთ ის გამოცდილება, რომელიც ძალიან ბევრ კომპანიაზე იმოქმედებს დადებითად. ძალიან ბევრისთვის მოტივაციაა დღევანდელი ნარატივიც, მათ შორის ჩემთვის. დიდი მადლობა ამისთვის. თეონა ბაღდავაძე, საზოგადოებრივი კომუნიკაციების სპეციალისტი, სხვადასხვა რეგალიური ჩამონათვალი, რომელიც არაერთხელ გაგვივლია, სტუმრობდა გადაცემას „ქალების ნარატივი“. მალევე დაბრუნდება, მალევე მნიშვნელოვანი შედეგით დარწმუნებული ვარ. მე უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით.